ნატოს გენერალური მდივანი მარკ რუტე საქართველოში არსებული ვითარებით შეშფოთებული. ამის შესახებ მან რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორთან რიკარდ იოზვიაკთან ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, ნატო გულუბრყვილოდ განწყობილი არ არის საქართველოში მიმდინარე პროცესების მიმართ. მარკ რუტე ამბობს, რომ არსებულ ვითარებას ის სამხრეთ კავკასიის კონტექსტში განიხილავს, განსაკუთრებით სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დამთბარი ურთიერთობების ფონზე. I'm not naive about what's happening in Georgia. ცხადია, მე გულუბრყვილო არ ვარ იმის მიმართ, რაც საქართველოში ხდება. ჩვენ ძალიან შეშფოთებულები ვართ და ეს მკაფიოდ განუცხადე ქართველებს. ჩვენ თანამშრომლობთ მათთან. ვფიქრობ, თავად თანამშრომლობა იმ მიზანს ემსახურება, რომ არსებობდეს არხი, რომლის მეშვეობითაც ავუხსნით, რაც გვაშფოთებს. და მოდით ყველაფერს ერთიან სურათში შევხედოთ, რადგან არის საქართველო, მაგრამ არის ისიც, რაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ხდება, რომლებიც როგორც ჩანს, ბევრად უკეთეს მდგომარეობაში არიან. მათ შორის იმ ნაბიჯების წყალობითაც, რასაც პრეზიდენტი ტრამპი აკეთებს. ამიტომ საქართველოც მთელი სამხრეთ კავკასიის კონტექსტში უნდა განვიხილოთ. ამ განცხადების გამო ნატოს გენერალურ მდივანს დილიდან აკრიტიკებენ ქართული ოცნების წევრები. ნინო წილოსანი ამბობს, რომ შეშფოთების საფუძველი თუ ვინმეს აქვს, ეს ქართული მხარეა. წილოსანმა 2008 წლის რუსული აგრესიის პროვოცირებაში დღეს ფაქტობრივად ჩრდილოატლანტიკური ალიანსი დაადანაშაულა და თქვა, რომ საქართველო ნატოს მხარდაჭერას ვერ გრძნობს. ვისაც შემაშფოთებელი აქვს რაიმე საფუძველი, ეს არის საქართველო, რომელმაც რეალურად სამწუხაროდ ვერანაირად ვერ იგრძნო ნატოს ქოლგა და მხარდაჭერა. ეს დაწყებული თუნდაც 2008 წლის უმძიმესი ომის დღეებიდან, როდესაც ფაქტიურად ამ პროცესებს გარკვეული სათავე დაუდო ნატოს სამიტის ფარგლებში გაჟღერებულმა პოზიციამ, რომ საქართველოს ნატოში მიღების პროცესი აქტუალური იყო, რამაც დააპროვოცირა სწორედ ის რუსული აგრესია, რომლის შედეგადაც ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს მიემატა სხვადასხვა სოფლები და ჩვენი მოქალაქეები და სამხედროები დაიღუპნენ. და ამის ფონზე ჩვენ ვხედავთ, რომ მთელი ამდენი წლის მანძილზე საქართველო ფაქტიურად ღია კარში დგას და არც ნატოში უშვებენ და სამაგიეროდ ასეთ უსამართლო განცხადებებს აკეთებენ საქართველოსთან მიმართებით. წევრობას რაც შეეხება, რა ვიცი, აგერ უკვე 30 წელია ნატოში გაწევრიანებას ვითხოვთ და არაფერი არ კეთდება ამასთან დაკავშირებით. არა თუ არ კეთდება, ნაბიჯიც კი არ გადადგება, ხო, სულ რაღაცა განმარტებები, ხან მაფია, ხან რაღაცა არანაირი კონკრეტიკა. ეს არის ძალიან დიდი ტყუილი. გავიხსენოთ უკრაინის მაგალითი, ხო? უკრაინასთან დაკავშირებითაც იგივე ხო ხდებოდა. ხო, ეუბნებოდნენ, რომ ნატოში აი დღეს თუ ხვალე უნდა გაწევრიანებულიყო, ხო? მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხშირად ხდება ისეთი ქვეყნებით სპეკულირება, როგორიც არის საქართველო, როგორიც არის უკრაინა, მოლდოვა და ასე შემდეგ. რომ თავიანთი ინტერესები გაატარონ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ივანიშვილის მმართველობის პირობებში საქართველოს ნატოსთან დაახლოება შეუძლებელია. მათი თქმით, ამ მხრივ დღეს არსებული ვითარება ქართული ოცნების მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია. ნატოს გენერალური მდივნის არც პირველი და სავარაუდოდ არც უკანასკნელი განცხადება არ იქნება, სადაც კრიტიკულად არის შეფასებული დღევანდელი რეჟიმის მოქმედებები, რომელიც არა მხოლოდ აფერხებს, არამედ ასამარებს საქართველოს სწრაფვას ჩრდილო ატლანტიკური გაერთიანებისკენ, რომელიც არის საქართველოს უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური არჩევანი, რომელიც დაცულია საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლით. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ 78 მუხლი საქართველოს კონსტიტუციისა ითხოვს ყველა ხელისუფლებისგან, რომ ნაბიჯები გადაიდგას ამ ინსტიტუციებისკენ სწრაფვის მიმართულებით, ვხედავთ, რომ ივანიშვილი პირიქით ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს გზა სამუდამოდ ჩაიხერგოს საქართველოსთვის. ამავე ინტერვიუში რიკარდ იოზვიაკმა მარკ რუტეს კითხა, კვლავ არის თუ არა საქართველო ნატოს ასპირანტი ქვეყანა, რასაც ნატოს გენერალურმა მდივანმა პირდაპირ არ უპასუხა. თქვა, რომ ევროატლანტიკურ სივრცეში ნებისმიერმა ქვეყანამ, რომელსაც ნატოს წევრობა უნდა, სურვილი უნდა გამოხატოს, პროცესი კი შემდგომ იწყება.